სანამ ადამიანი პრიორიტეტია გახდება ამ პროგრამაში. ეს ვერანაირი სამუშაო ჯგუფი, მაგრამ გუბერნატორი ამას ვერ შეცვლის. ადამიანი პრიორიტეტი არ არის. აქ თავარია რეგულაციები შეიცვალოს. დიდი მუშაობა ამას არ ჭირდება. ეს არის კანონ პროექტი შევიდეს, გაუქმდეს ეს არაშედეგის მომცემი 5000 ლარიანი ჯარიმები და მორჩა. არჩევნები მოდის და სამუშაო ჯგუფი დარჩება სამუშაო ჯგუფად. ეს სეზონი ჩაივლის, ესეც ვიცი კარგად. და მომავალში ახალი ხელისუფლება და თავიდან ყველაფრის დაწყება. თუმცა ეს რეგულაციები მარტოხელის უნთან დაკავშირებით არა, აბსოლუტურად იგივე შეიძლება გაკეთდეს ანალოგიური ეკოლოგიურ პრობლემებთან დაკავშირებით, ატმოსფერული ხარისხის დაბინძურებასთან დაკავშირებით. იქაც ჯარიმები ასეთივე პრინციპია, იქაც ძალიან ცირე ჯარიმა და ამიტომ უღირთ ჯარიმის გადახდა. სამხედრო სამინისტროში განიხილებოდა თქვენ რაც ბრძანებთ რომ სანქციები თვითონ მას მაქონდა შემაკავებელი ეფექტი. ჩვენ გვესმის რომ სანქციები რომელიც ეს იყო ეკოლოგიურ დარღვევებზე განსაკუთრებით ჰაერში ემისიებზე არის ადეკვატური, სამინისტრომ ამაზე იმუშავა. დღეს არის პაკეტი გამოცდილი უკვე პარლამენტშია, რომელსაც ექნება ნამდვილად შემაკავებელი ეფექტი, იმიტომ რომ ჯარიმები არის დაახლოებით 50,000 და ასე შემდეგ და საკმაოდ დიდი, ანუ ფაქტიურად არის გაათმაგებული ჩვენ შემთხვევაში. ისე რომ ჩვენ ძალვართ რომ გაგიზიაროთ კანონ პროექტი, ანუ სანქციებთან დაკავშირებით, მეგონი სანქციებზე ქონდათ კონკრეტული აქცენტი. ამ კანონ პროექტს მოგაცდით, გაგიზიაროთ. რაც შეეხება მთლიან რეგულაციებს და პოლიტიკას, ამაზეც სამინისტრო მუშაობს ინტენსიურად. შემუშავდა მთლიანად თევზთან დაკავშირებით, მათ შორის თევზის ხელოვნურ პირობებში წარმოებასთან დაკავშირებით საკითხები. ევროპასთან დაახლოების კუთხით, თევზჭერასთან დაკავშირებული ბევრი საკითხი რეგულირდება და ამაზეც კანონ პროექტები მომზადებულია. ანუ ბევრი საკითხი არის სამთავრობო ეტაპი რო გავლილია საპარლამენტო ეტაპზე რო გადადის პოლიტიკის კუთხით, ანუ რეგულაციებს ფენასაც ამ გეთანხმებით და უკვე გაკეთებულია კიწვა. თქვენ გაგიზიარებთ, თქვენც გაქვთ როგორც მოხალხე ეს როგორც არის საკრებულო წევრი საშუალება თქვენი მოსაზრებით გამოთქვათ, იმიტომ რომ საპარლამენტო ეტაპზე შეიძლება ცვლილებები შეიძლება. თუმცა ჩვენი აზრით ამაზე საკმაო მუშაობა იყო, გათვალისწინებული საუკეთესო პრაქტიკები იმისთვის, რომ მას ადეკვატური შემაკავებელი როლი მართლაც ჰქონდეს ჩვენს რეგულაციებს. ეს ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი რაც შეიძლება სამუშაო ჯგუფს. ჩვენ არ ვთქვით, რომ სამუშაო ჯგუფი უნდა იყოს იმისთვის, რომ ერთმანეთს თვალი აუქვიოთ, ეს არანაირად ჩვენ სამუშაოში არის. სამუშაო ჯგუფი ჩვენი დიზაინი და თვითდიზაინიც არის პირდაპირ. სამუშაო ჯგუფი არის შემოთავაზებული პლატფორმა, რომელზეც გუბერნატორი საუბრობს იმისთვის, რომ მეტად იყოს მოსახლეობა ინფორმირებული იმ პროცესზე, რომელიც ისედაც ჩატარდება. ანუ ჩვენ და ჩვენთვის მაინც, ანუ ჩვენი პროცესების ნაწილია, ჩვენი გეგმის ნაწილია, რომ ვაკეთებთ ინსპექტირებს იმ მიმართულებებით, რაც კანონმდებლობით განსაზღვრულია და რაც პრინციპში არის ის მოცემულობა, როგორც სამთავრობო და არამარტო ჩვენთან, მაგრამაც იგივე იქნებოდა ზემოქმედებები ბუნების სხვადასხვა ასპექტზე და ასევე სურსათის უნებლობის კუთხით შემოწმებები, რომელსაც ასევე კანონმდებლობა ითვალისწინებს. ეს სამინისტროს განსაკუთრებული სამინისტროს უწყებს. ამ პროცესში უბრალოდ ჩვენ თავაზობთ, რომ ეს პროცესი იყოს გახსნილი, ისე რომ მოსახლეობის ჯგუფს თქვენ ვისაც გადაწყვეტთ, რომ იყოს ამ სამუშაო ჯგუფის ნაწილი, ექნება ცდომა ამ პროცესზე, ამ ინფორმაციაზე, იმისთვის, რომ ეს როგორც მაქსიმალურად გამჭვირვალე და კომუნიკაცია იყოს მაქსიმალურად თერმისეთტომი და ეფექტიანი. ბევრი რამ არის მემკვიდრეობის სამწუხაროდ გარემოსდაცვაში, თუმცა ეს საკითხები არ ვერ სწორდება ერთ დღეში და ასევე ჩვენ რაც გვინდა, რომ გავიღოთ შედეგი, ეს დღეში რა თქმა უნდა ახალი ინფრასტრუქტურა ვერ გვექნება. ამიტომ მე იმიტომ დავყავ ეს საკითხები ორ ნაწილად. ერთი არის მიმდინარე სეზონის ოპერატიულ დონეზე გადასაწყვეტი საკითხები, სადაც უბრალოდ ბიზნეს და მოსახლეობის აქტივს უნდა ქონდეს კომუნიკაციის უნარი, საშუალება. ამ შემთხვევაში თუ ორივეს განწყობა და ორივეს საკუთი არის აბსოლუტურად ღია, ეს სწორი და მართალი, მე ვფიქრობ მოკლევადიან პირობებში წევა და სეზონის გარემოს გავლას გადატანა შეძლებ ნორმალურად. რაც შეეხება შემდგომადიან პირობებს, შემდეგ წლებში ეს კაფტი დაფიქსირდება, რომ უნდა დავაჩქარო და უნდა გავკეთო. ამას სამინისტრო რა თქმა უნდა იმუშავებს თქვენთან ერთად.